გამარჯობა მეგობრებო, კიდე ერთი ახალი ვირუსი, ყოველწლიურად ერთი ახალი ვირუსი წინეთიდან მოდის და ვაშინებენ. ტელევიზორებში, ყველა ქვეყანაში ტელევიზორებში მიდის, რომ ახალი კორონასავით, კორონას ძმაკაცივით, იგივე სიმპტომებით ახალი ვირუსი შემოსულია და ჩვენ ვითომ თხილეთ უნდა იყო. მაგრამ ეს ვირუსი ახალი არ არის მეგობრებო, ეს ვირუსი დაახლოებით 2000 წელს იყო ნიდერლანდიაშიც იპოვია და ეს ახალი ვირუსი ვაფშე არ არის, მაგის შეშინება არ უნდა. მარტო ჩვენი იმუნიტეტებზე უნდა იმუშაოს ადამიანმა. მეგობრებო, ყველა ვირუსი, ეგეთი ვირუსი, კორონავირუსიც ახალი წელის ახლოს მოვიდა. რატომ მოდის ამ დროს ეს ყველა ვირუსი? ჯერ ერთი ყველა ადამიანი გარეთ არის, გინდა თოვლი მოდის, გინდა რამდენის გინდა სიცივეა, იმიტომ ახალწელია, შობა, ანუ ეს პერიოდია, ყველას უყვარს გარეთ გასულა, მეორე ყველას უყვარს ბევრი ეგეთი საჭმელების ჭამას, რომელიც შეიძლება თელი წელი არ სჭამს. ესე ითვლება ადამიანის იმუნიტეტი ყველაზე სუსტია ახალი წლების დროს. იმიტომ ჯერ ერთი ყველა ვირუსი ჯამთარში უფრო ცხელდება, არა ზაფხულში. ზაფხულში ვირუსი შემჭირდება. კი არ მოკვდება, არადროს არ მოკვდება, ვირუსები ძინავს. როცა ნახავს კაიამინდი, თავისთვის კაიამინდი, რომელიც არის ზამთარი, მერე ამოდის და პირდაპირ პატარა ბავშვები და მოქუცი ადამიანს, ან ეგეთი ადამიანი, ვისაც აქვს დაბალი იმუნიტეტი, იმ ადამიანისთვის შექმნიან პრობლემა. მაგრამ ჩინეთში ცოტა რთული ამბავი მოდის, როგორც ჩვენებს ტელევიზორებში და ახალ ამბებში, როგორც კორონას დროს ამ მალავდეს. ყველაფერი ისე მალავს, რომ ძლიერი წინეთის სახე არ გაფუჭდე, ეძახიან პატარა ვირუსია, მაგრამ საავადმყოფოები სავსეა მუქუცებით და ბავშვებითაც. მაგრამ მეგობრებო, ჩინეთში, რადგან ჩინეთში მოხდება ეგეთი რამე, იმიტომ სოფლიოს უკვე ზედმეტად ეშინია. ეს ვირუსი არ არის კორონასნაირი, ეს ვირუსი ჩვეულებრივი ვირუსია, როგორც ზამთარში გაცივდება ადამიანი, მაგრამ ზოგი ადამიანში შეიძლება ნიმონიათ გადავიდე, პნეუმონია, ანუ ანთება უფრო რთულად გავიდე, შეიძლება საავადმყოფომდე დაგჭირდება ზოგი ადამიანს მისულა ეს ვირუსი რო არ იყო, მაშინაც ზოგი ადამიანი საავადმყოფომდე მიდიოდა და რთულად გაატანდა ვირუსი. ტესტირება არსებობს, იგივე PCR ტესტი კეთდება, როგორც თუ მიდის ადამიანის საავადმყოფოში, გართულდება, გინდა ბავშვია, მაშინ აკეთებს ტესტები, ჩვეულებრივია, მაგრამ არ უნდა შეშინდე ამ ვირუსით, ეს ჩვეულებრივი ვირუსია. მარტო ჩვენი იმუნიტეტები რო გავაძლიერო. როგორ ვაკეთებს ჩვენი იმუნიტეტი რო იყო ძლიერი, პირველ რიგში მეგობრებო, მოძრაობა აუცილებელია, შესაძლებელი, როგორ შეგიძლია. ასაკის მიხედვით, სიარული, ზოგი ვარჯიშობს, ზოგი წონით ვარჯიშობს, ზოგი იოგას აკეთებს, ნებისმიერი ვარჯიში საჭიროა. ზოგი ადამიანი საქმს იძის, ჭამს ნახშირწყლები ბევრი, ყოველთვის იმუნიტეტი მიდის ქვევით. მეორე D ვიტამინი აუცილებლად მიხედე, D ვიტამინი აუცილებლად უნდა იყოს თავის დონეზე, ეს თუ მიდის ქვევით, დაემატება სტრესი, ტკივილები, ოფლიანობა, ბევრი ეგეთი პრობლემები და სტრესი მოიმატება, როცა მოიმატება მეტი, ვერს დაიძინებს, რომელიც საჭიროა დაახლოებით 6 საათიდან 8 საათი კარგად, როცა არ ძინავს ადამიანი, იმ ადამიანის იმუნიტეტებით კი სუსტია. თქვენი საჭმელში აუცილებლად გამოიყენე 3 პროდუქტი, რომელიც არის ჯინჯერი, ნიორი და კურკუმა. ეს 3 არის ყველაზე ძლიერი ანტიოქსიდენტი, ვირუსის საწინააღმდეგო, ზოგს არ მოსწონს, ვირუსის საწინააღმდეგო, რატო ეუბნები ნიორს, მაგრამ არის. ყველაზე მეტი კვლევები არის ჩატარებული, ნიორი არის ვირუსის საწინააღმდეგო, ყოველთვის ხონდე კვებაში და ეგეთი ვირუსი რო დაემატება მეგობრებო, სეზონური ვირუსი, უამრავი ვიდეო გაკეთებული მაგაზე. დაიწყეთ პირდაპირ მიგება ნიორის ცოტა ტაფაზე ცხიმში შეწვით,
გრილი რო იქნება და აჭამე ბავშვებს და თვითონ ჭამე. გემრიელიც არის, ჭამით გემრიელი არის და სუნი არ აქვს იმ დროს, როცა შეიჭვება ცოტათი და ვირუსის საწინააღმდეგო პირველი წამალია სოფლიოში ნიორი. და ბოლოს პროცესებული საჭმელი, რომელიც ბანკებში არის დაბეჭდილი. თქვენ არიცი იქ რა არის დამატებული. ერთი მიზეზია ადამიანის კვებაში, როცა ჭამს ეგეთი პაჩკაში შეფუთული საჭმელები, იმუნიტეტი არის ამ ადამიანის სუსტი. ჩვენი იმუნიტეტი როცა იქნება კარგი, მარტო ვირუსი კი არა, სხვადასხვა დაავადებებიც იმუნიტეტის პრობლემისგან მოდის მარტო. იმუნური სისტემა უნდა იყოს ძლიერი და როცა ეხლა სეზონური ვირუსები მოიმატება პატარა ბავშვი და მოკუცებმა თუ შეგიძლია გამოიყენო, სადაც ბევრი ადამიანია, ეს პროსტა სისუფთავის გამოთაც შეიძლება ადამიანმა გამოიყენოთ პირბადები. ეს არ არის სირცხვილი. იმიტომ ვირუსია, ისე თუ ისე. მაგრამ ამ ვირუსით არ უნდა შეეშინდეთ, ჩვეულებრივი ვირუსია, რომელიც წლებია არსებობს. აქ ახალი არაფერი არ არის. ყოველთვის იკავით ძამთელი, ბედნიერი, გამოიწერე არხი, გააგზავნეთ მეგობრებში ვიდეო.